რჩევა უნდა მივცეთ მაყურებელს. რამდენიმე დღის წინ ვურჩიეთ, რომ გაციების და სტურდოს დროს თაფლი არის კარაქთან და არახთან ერთად უებარი საშუალება. თუმცა სანამ თაფს შეარჩევთ, უნდა იცოდეთ, რომელია საუკეთესო. როგორ უნდა შეარჩიოთ თაფლი, ამას ლიკა მოსიაშვილი გასწავლით. Unikalori biologiuri თვისებების წყალობით თაფლი ერთ-ერთი საუკეთესო გამაჯანსაღებელი საკვები პროდუქტია. თუმცა იმისთვის, რომ თავისი სამკურნალო თვისებები მაქსიმალურად გამოავლინოს, ის აუცილებლად ნატურალური უნდა იყოს. Როგორ უნდა შევარჩიოთ თაფლი, როგორ ამოვიცნოთ ნატურალურია თუ ფალსიფიცირებული, როგორ შევამოწმოთ შეიცავს თუ არა იგი სახამებლებს. Ავიღოთ ერთი კოვზი თაფლი. Ორი სუფრის კოვზი წყალი. Დავამატოთ რამოდენიმე წვეთი ძმარი, დავალოდოთ რამოდენიმე წამი. Თუ მასა არ აქაფდა, ესე იგი თაფლი ნატურალურია და არ შეიცავს არანაირ დანამატს. Natural თაფლი გადმოსხმისას ნაკეცებს იკეთებს და არ წყდება. Ის 20%-ზე მეტ წყალს არ უნდა შეიცავდეს. Იმისთვის, რომ თაფლში წყლის შემცველობა შეამოწმოთ, აიღეთ ქათმის კვერცხი და ღრმა ჭურჭელში მოთავსებულ თაფლში ჩააგდეთ. Თუ კვერცხი თაფლში არ ჩაიძირა, ეს ნიშნავს, რომ იგი ნატურალურია. Იმისათვის, რომ გავიგოთ, თაფლი შეიცავს თუ არა 20%-ზე მეტ წყალს, ავიღოთ პური. ჩავაგდოთ თაფლში. დაველოდოთ 10 წუთი. 10 წუთის შემდეგ ამოვიღოთ პური. თუ პური გამაგრდა, ესე იგი თაფლი ნატურალურია. თუ გინდა რომ გავიგოთ თაფლი ნატურალურია თუ არა, კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, ავიღოთ ერთი წვეთი თაფლი. მოვითავსოთ ხელზე. შევიზილოთ. Თუ ხელზე კარგად შეიზილა თაფლი, ესე იგი თაფლი ნატურალურია და არ შეიცავს შაქარს. Წაუსვით თაფლის თხელი ფენა ფურცელს ისე, რომ კიდეები თავისუფალი დარჩეს. Შემდეგ ცეცხლი მოუკიდეთ და დააკვირდით. Თუ ცეცხლი მალევე ჩაქრა და ქაღალდის მხოლოდ თავისუფალი ადგილები დაიწვა, პროდუქტი ნატურალურია. ხოლო თუ ფურცელი ბოლომდე დაიწვა, ფალსიფიცირებული. თაფლის შეძენისას განსაკუთრებული ყურადღება მის ფერს, გემოსა და არომატს მიაქციეთ.